ფერმერმა, რომელსაც სახელმწიფოსგან სტანდარტულ მანდარინზე სუბსიდიის სახით 15 თეთრიანი დანამატის მიღება სურს, შემწყიდველისგან მიღება ჩაბარების აქტთან ერთად საექსპორტო დეკლარაციაც უნდა მოითხოვოს. აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრის განმარტებით მიღება ჩაბარების აქტს სოფლის გამგებელიან თემის რწმუნებული ხელს აუცილებლად უნდა აწერდეს. ციტრუსის დეკლარირების დამადასტურებელი დოკუმენტაციის წარდგენა კი მხოლოდ იმ შემთხვევაში აუცილებელი, თუ კი მანდარინი უცხოეთში სახმელეთო გზით მოხდება. ზაურ ფუტკარაძის განმარტებით ფერმერები, რომელთაც მიღება ჩაბარების აქტი და საექსპორტო დეკლარაციის დოკუმენტი არ ექნება, სახელმწიფოსგან სუბსიდიის თანხას ვერ მიიღებენ. უნდა ვთქვა ფერმერებს, პროდუქციის მანდარინის მესაკუთრეებს აუცილებლად გააფორმონ მიღება ჩაბარების აქტი იმისათვის, რომ მათ მიიღონ 15 თეთრიანი დაფინანსება, სადაც აუცილებლად უნდა იყოს თემის წმუნებულის ან სოფლის ხელმძღვანელის ხელმოწერა დადასტურებული ბეჭდით. ნებისმიერ გლეხს, რომელმაც გაყიდა მაგალითად უცხო ქვეყნის მოქალაქეზე ან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეზე თავისი პროდუქცია, რომელიც ექსპორტზე უნდა იქნას გატანილი, ადგილზე შეუძლია, რომ მოახდინოს საექსპორტო დეკლარაციის აღება. ამით დაცული იქნება ჩვენი ფერმერი, ჩვენი გლეხი, რათა მიიღოს მან 15 თეთრი.